მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით და სასიხარულო ამბავით ვიწყებთ, იმიტომ რომ იუმორინა 25 წლისაა, ისტორია, რომელიც 25 წლის წინ დაიწყო, უმოკლეს დროში მოიპოვა მსმენელისა და მაყურებლის დიდი სიყვარული. გვაჩუქა არაერთი დაუვიწყარი სანახაობა სხვადასხვა თაობის ვარსკვლავების მონაწილეობით და ამ წლების განმავლობაში მხოლოდ 1000-ზე მეტი კონცერტი ჩაატარა სრული ანშლაგით. იუმორინა 25 წლისაა. სტუდიაში მინდა მოვიწვიო შემოქმედებითი გაერთიანება ლომისის გენერალური დირექტორი, მუსიკოსი გია ბაღაშვილი. სანამ გია შემოგვიერთდება. მინდა და მეთქვა რომ აი ყოველ წელს ბავშვობიდან მოყოლებული 25 წლის წინ მე ვიყავი 9 წლის. თუ ჩემი არითმეტიკა არ მეტყუებს და ყოველ წელს მას მერე ველოდები აი იმ პატარა წამღერებას, რომელიც მარიკას უკეთ გამოვა თავისი წლის და იუმორინა თქვათ 2025 აი რაღაცნაირად აი ამ ისე ჩაჯდა ეს წამღერება. ყოველი ახალი წელი თითქოს 10 თვლით იწყება ხოლმე ამ ციფრის დასაქმებით. განსაკუთრებით გივი ბერიკაშვილის და კახი კავსაძის შესრულებით იყო ხოლმე, ანუ ესა გადავწყვიტეთ რომ დილიდან რაღაც მახსოვს კი და რომ რაღაცა 14 აპრილიდან აგრიალდეს თქვენი ტაში დიდ საკონცერტო დარბაზში. ეს კი, მახსოვდა ძალიან. შენ ახლა ახსენე ბატონი გივი და კახი კავსაძე და ამ პროექტმა გარდა იმისა, რომ ძირითადი გუნდი არის მართლა არაჩვეულებრივი, რა ხალხი შემოიერთა და გააერთიანა წლიდან წლამდე ხალხი ყოველთვის ელოდებოდა, ვთქვათ, აბა ვინ გამოვა სცენაზე და რა ნომერი ექნება მომზადებული და რა არის მნიშვნელოვანი ის ხათაშორის ამას წინათ გია ბაღაშვილის გადაცემაში ვუსმენდი კახი კავსაძეზე მოგონებებს რა პროფესიონალიზმით და სერიოზულობით მუშაობდა თითოეული ეს ვარსკვლავი თავიანთ ნომერზე ასე ვთქვათ. ასეც არის, იმიტომ რომ ასე რომ არ ყოფილიყო, შეუძლებელი იქნებოდა მაყურებელი სრული ანშლაგით მიდიოდა თან და მეცაც გეტყვით მე ის მახსოვს რომ ბილეთს ვერ იშოვიდი. არა, ეს იყო და გეხვეწები და გადამყიდველები ყიდით და ბილეთს და მოკლედ ერთი ამბავი იყო და თან ეს ერთ კონცერტზე არის საუბარი. არა, ეს ნომერთან ზუსტად მიჯრით ინიშნებოდა ხოლმე ყოველდღიურად, რა ვიცი, ერთკვირიანი ანშლაგებით გვახსოვს და ასე შემდეგ. იცი, მთავარი ალბათ სწორედ ესა ის, რომ აი ამ მონდომებით და პროფესიონალიზმით რომ მუშაობდნენ, მართლა იმიტომ აცინებენ 25 წელია მსმენელს და მაყურებელს დიდიან პატარიანად და თემებიც აი ესეთი არის, ახლა მოვისმინეთ და მოუკარი ყური რომ ბალის რეკლამის რაღაცა პაროდია ასე შემდეგ, რაც ახალგაზრდაობისთვის შედარებით ასაკიანი ადამიანი ერთნაირად ახლოს არის და მარტო ყველა ყავდა ჩართული. გივი ბერიკაშვილი და კახი კავსაძე ვახსენეთ და რა თქმა უნდა რომ მათ გარეშე იუმორინა ალბათ ის არ იქნებოდა რაც იყო და ძალიან სამწუხაროა რომ მათ ამ სცენაზე ამ ფორმატში ვეღარ ვიხილავთ, თუმცა ერთი იუმორინას საქმიანობა არის დასაფასებელი, რომ მიუხედავად ამ ადამიანების დაკარგვისა რაღაცნაირად იმ თამასას ინარჩუნებს, ხო? ეგ მნიშვნელოვანია. თან რა არის, თუმცა იცი 2000-ში დაიწყო, ხო, რადგან 20 წლის წინ გივი ბერიკაშვილი ვახსენეთ და კახი კავსაძე და არ შემიძლია რომ არ ვახსენო ზურა ბერიკაშვილი, რომელიც ასევე გამოჩნდა ეკრანზე და რომელიც ასევე იყო ძალიან დიდი თილისმა გარდა იმისა, რომ ჩვენი ქვეყნისთვის, აი ამ უშუალოდ აი ამ პროექტისთვისაც, რომლის გამოჩენაც კიდე ცალკე ღიმილის მომგველი იყო ხომ და ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულს ველოდებოდით იმ სიდინჯით შვიდი სახით თითქოს რაც ზურას ჰქონდა და უცებ აი ესეთი იუმორი, რომელსაც არ ელოდებოდა დარბაზში მყოფი მაყურებელი. 25 წელი ხა ცოტა დრო რო არ არის, ამაზე რა თქმა უნდა ფანხტებით ხო 25 და 25 წელი თაობა გაიზარდა. რა თქმა უნდა და გარდა იმისა, რომ ცოტა დრო არ არის, 2000-იანებში დაწყება იყო ასე ვთქვათ იმ ბნელი 90-იანები, ხო, რასაც ვეძახით, იქიდან გამოსვლის პერიოდი და ეს იყო მართლა ჯანსაღი იუმორი, ეს იყო რაღაც თითქოს ნათელი წერტილი მაყურებლისთვის და შენ ვასიკო ყველაზე კარგად იცი პოლიტიკური სატირის ფასი, ხო? ძალიან ზუსტად იყო გაკეთებული ეს იუმორისტული ხაზი პოლიტიკურ ჭრილშიც და საზოგადოებრივ. კი, იმიტომ რომ ისეთი დრო იყო, რომ ფაქტიურად საჭირო იყო იმ დროებას აყოლოდი და რაც მაყურებელს აინტერესებდა ვინც დარბაზში იყო, სწორედ იმაზე იყო ხუმრობა და რაც განსაკუთრებით მე ხო გაახლოვებს ადამიანს, იმიტომ რომ ზუსტად იმაზე ხუმრობენ, რაზეც შენ თვითონაც გეხუმრება, ან შენ ამას უკეთესად უთქვავს ეს ხუმრობა იმაზე, მაგალითად რაზეც მე ვხუმრობდიო. იქ აქცენტები დაჭერილი პოლიტიკოსების და აი ყველაფერი და კუთხის იუმორი იყო კიდე ძალიან კარგად შემოტანილი და ამით ხდებოდა ეს პროექტი საყოველთაო მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ყველა კუთხის წარმომადგენელი თავისას პოულობდა ყოველთვის ამ პროექტში. მოკლედ, როგორც აღვნიშნეთ, შესავალში ყოველწლიურად ველოდებით ხოლმე იმ წამღერებას, რომელსაც იმ წლის ის წელი ახლავს მოკლედ თან და რა თქმა უნდა 2025-იც იქნება იუმორინა და იქნება როგორი და რა ფორმატის ამ ყველაფერს გეტყვის უკვე გია ბაღაშვილი, რომელიც შემოგვიერთდება სტუმრად სტუდიაში. მობრძანდით. ესე იგი, კადრებში სცენაზე შემოვიდა და ჩვენს კადრში ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდა. მობრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა, რაც აუცილებლად უნდა შემოხვიდე ხოლმე. გილოცავ, ჩემო მადლობა. ვიხარია რომ ხარ დღეს ჩვენთან სტუმრად. მადლობა.
25 წელი. 25 წელი, რომელიც ნამდვილად ძალიან დიდი დრო არის და რა თქმა უნდა, ეს არაერთხელ გაქვთ მოყოლილი თქვენს და ჩვენს ბევრჯერ მოსმენილი, თუმცა ტრადიციული კითხვით უნდა დავიწყოს, სად და როდის და როგორ გაჩნდა იუმორინას იდეა საერთოდ. მადლობა მოწვევისთვის. ერთი მხრივ არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და საზეიმო ეს პერიოდი, თუმცა არ შემიძლია არ დავიწყო ჩვენი დიდი შემოქმედებითი ოჯახის რაცა ვიცოდი რომ იტყოდი აუცილებლად დამცემი ამბავი ძალიან დიდი ტკივილია ჩვენთვის ჩვენი ალიკო თეთრაშვილის დაკარგვა, იმიტომ რომ ნათელი და სანთელი ეს იყო კაცი, რომელიც არამხოლოდ ჩვენი მეგობარი იყო და უყვარდა ჩვენ უყვარდა მართლაც გადაჭარბების გარეშე მთელ ჩვენ საზოგადოებას და მასთან დაკავშირებული თითოეული წუთი ურთიერთობის თითოეული დღე იყო მართლაც ზეიმი და დღესასწაულით სავსე. ვინც იცნობდა აბსოლუტურად ყველა დამერწმუნება, მაგრამ ასევე დამიდასტურებს ამას ღრმად ვარ დარწმუნებული ჩვენი მრავალ ათასიანი აუდიტორია, რომელიც ახლა გვიცხებს. ვისთვისაც აი ეს ბნელი 90-იანები აი თუ ამ პერიოდს გაიხსენებ კაცი ნათელი ნიშნით პირველ რიგში უკავშირდება სწორედ ალიკო თეთრაშვილს და ჯერ იყო პასიანსი, ეს არაჩვეულებრივი სწორედ პასიანსიდან ვიცი, ანუ მე როგორც მაესტროს შემდეგ უკვე იუმორინაში, იმიტომ რომ 2002 წლიდან მოყოლებული ის ჩვენი აი დიდი დასის შემოადგენელი ნაწილი იყო 2002, 3, 7 წელს მე 14-ში და ეს იყო სიკეთით სავსე კაცი, თანაც აი მის ირგვლივ მუდმივად იყო ღემილი, იყო სიხარული, იყო დღესასწაული და აი მომართული იყო იმისკენ რომ კაცი არ ყოფილიყო სუთხაზიაძე. იშვიათი იმპროვიზატორი იყო, იშვიათი აი მასთან რეპეტიცია იყო ერთი ზეიმი, იმიტომ რომ ჯერტი ტექსტთან ხონდა საოცარი თუ გვაქვს დრო მინდა რომ მას მოეფერო პირველ რიგში. და ტექსტთან დამოკიდებულება ხონდა იშვიათი, ხაი კლასიკო პროფესიონალი ამ საქმის შესანიშნავი და იცის რასაც გულისხმობ მე რომ ერთის მხრივ იყო საოცრად მართალი ზუსტი აი ამ ტექსტის აღქმისას, მაგრამ ინტერპრეტაცია ისეთი საინტერესო ქონდა, ყოველთვის შემოქონდა თავისი ვარიანტები და როგორ წესი ეს რჩებოდა ხოლმე. აი მაგალითად ერთ-ერთი შეიძლება ახსოვდეს მაყურებელს, როდესაც ის და ბატონი გივი ბერიკაშვილი, ახლა ვახსენებ ბატონ გივის პირველში არის თემურ ციკლაურის დაბადების დღე. აი ეს სამეული მათ მიყავდათ ბარი-ბარში ერთ-ერთი ჩვენი პროექტის პარტიის გამოშვება, აღარც ერთი აღარ არის ჩვენთან და ეს დიდებული ტრიო ახლა წარსულში გვიწევს მათი მოხსენება და ნუ ზეიმი იყო კიდევ ერთხელ ვიტყვი მათთან ერთად რეპეტიცია და ერთ-ერთი სკეჩი ესეთი მამჩემის დაწერილი იყო, სადაც ალიკოს პერსონაჟი უცხოეთში მიდიოდა სამუშაოდ, კაცი გამოძახებით ესეთი თემა იყო, უნდა ემუშაო უცხოეთში და წერდა რაღაცა და უცბად მოთხოვა მას თვითონ აი გენერალურ რეპეტიციაზე და რო შეხედა რომ რაღაცაო და უცბად შეხედა ბატონ გივის და ორივე საბიტუსი ხო გასწორდა ისეო ბატონ გივი უცხვირპირო კაცის დედავატირეო და ბატონ გივი გამოხედა ამინო და დარჩა გითხრას ეს ვარიანტი. მე იცით რა ქონდა ალიკოს ვახსენე რომ აი ვერ გუობდა როდესაც ადამიანი უხასიათოდ იყო და სულ ცდილობდა მისი მთავარი იარაღით, აი ყველაზე დიდი ფილოსოფიით, რაც გადასარევად გამოდიოდა სიცილით, იუმორით. აი გაელამაზებინა მას და ჩვენს ჯონი ჯანჯალაშვილს უნიჭიერეს კაცს ჰქონდა დიდი მეგობრობა და თან ესეთი ნომერი ჰქონდათ ასე ვთქვათ მოფიქრებული. აი როდესაც იყო რაღაც ესეთი მოწყენის პერიოდი, ვინც არ იცოდა მათი მეგობრული ურთიერთობა, თითქოს აუშარდებოდნენ ერთმანეთს. ჩვენი ალეკო 2 მეტრიანი, ჯონი პირიქით ტანმორჩილი და აი ეს კინკლაობა, მე ისე რომ ყველა ჩაერთვებოდა და მე რომ გადაეხვევოდნენ, არ დამოიწდება კაცში ერთმანეთს მართლა არტისტები ყოფილხარ თქვენო ისეთი აი ეს ყველაფერი გონი სათქმელად ისეთი შეიძლება არაფერი ახლა, მაგრამ ეს იყო კაცი, რომელიც ყველაზე უფრო ასე ვთქვათ ბანალურ სიტუაციასაც კი აქცევდა აი ნამდვილ დღესასწაულად და ეს მუხტი მოდიოდა მისგან და აი ესეთი ხარიზმა ჰქონდა თავისი ხმის ტემბრითაც, თავისი ხასიათითაც, ყველაფერი აბსოლუტურად ყველას განაწყობდა დადებითად მის გარშემო. მე წინვალე პიროვნება იყო, მოქალაქე იყო, იშვიათი მეგობარი, გვერდში დგომი და მე ვისარგებლებ შემთხვევით და მის ოჯახს, შესანიშნავ ოჯახს, დიდ სამეგობროს და ისევე როგორც აი მრავალთასიან აუდიტორიას, ვისაც მისი შემოქმედება
შემოქმედება ასე ძალიან უყვარს იუსამძიმრებს ჩვენი ალეკოს წასვლას. ჩვენი სახელითაც და ტელევიზიის სახელით, რა თქმა უნდა, ოჯახსაც უსამძიმრებთ და რა თქმა უნდა, მეგობრებს და მათ შორის ჩვენ თავსაც უსამძიმრებთ, მინდა ვთქვა, როგორც მის მეგობრებს. და აქვე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ არა მხოლოდ მოწვევისთვის, იმისთვის რომ მომეცით საშუალება ალეკოს გახსენების, იმიტომ რომ ჩვენი შოუ მოგეხსენებათ პირდაპირ ეთერში არ მოუწყებლო, ჩაწერით არის და არ მომეცემა საშუალება უახლოეს კვირებში და ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ ახლა მომეცეთ ამ საშუალება. იუბილე ესეთი მნიშვნელოვანი თარიღი მის გარეშე აღინიშნება და ეს ძალიან გულდასაწყვეტია. მის გარეშე არ იქნება, იმიტომ რომ მას აუცილებლად მოვეფერებით ჩვენ სცენაზე სამწუხარო რომ ფიზიკურად აუცილებლად. იმიტომ რომ არა მარტო ის ჩვენ გამოგვაქვს აი მთელი კოჰორტა, მათ შორის მესაზირკვლეები ჩვენი იუმორინასი და ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ ყველას ვისაც წვლილი აქვს შეტანილი პირველ რიგში მართლაც ბუმბერას პიროვნებებს და მსახიობებს ბატონ კახის, ბატონ გივის და მათთან ერთად იმ ზურიკოს ბერიკაშვილს, ჩვენს მამუკას ონაშვილს, ზურაბ ოიჯაშვილს, ზია კვირიკაშვილი და რომელიც ძალიან ბევრი გამოგვაკლდა. საბედნიეროდ რაც რო გადავიყვანოთ ცოტა უფრო პოზიტიურად, ასე თქვა ტალღაზე, იმიტომ რომ ეს ტკივილი ისეთია, რომ არ გაგინელდება კაც არასდროს, როცა მეგობარი და ძვირფასი ადამიანი მიდის, მაგრამ რაც შეეხება ამ დღესასწაულს, 25 წელი მართლაც აი ჩვენთვის არის საოცრად ამაღელვებელი. იმიტომ რომ აი დამეთანხმებით ზოგადად მე-4 საუკუნის სცენაზე ძალიან დიდი ასე თქვა ვადაა და აი საუბრობთ რომ გაიზარდა თაობა უკვე 20 თაობები გაიზარდა ამ ცოტა დრო ხო არა? რა თქმა უნდა თაობები გაიზარდა იუმორინაშიც და გაიზარდა თვითონ იუმორინას შემოქმედებაზე და ესტრადაზე 25 წელი ანუ მე-4 საუკუნე ეს არის ნუ აი რა გითხრათ ალბათ საუკუნე ნახევარი თქვა 25 წლის განმავლობაში როგორ ახერხებდით რომ ყველა ეს იუმორისტული სკეჩი ყოფილიყო ყველაზე მეტად აქტუალური როგორ იწერებოდა ეს ყველაფერი იყავით ჩამჯდარი ყველა დეტალს იმახსოვრებდით მაგალითად პოლიტიკური მიმდინარეობიდან საზოგადოებაში მიმდინარე მოვლენებიდან თუ აი როგორ იყო რომ სუფეხი ქონდა აბმული მიმდინარე მოვლენებს და ეს მუშაობა ორი შენიშნაო მაგრამ აი ეს ჩვენი მცდელობა იყო და ძალიან სასიხარულო რომ ხალხი სწორედ ასე გამოყვა და როგორც ბატონი გივი ამბობდა ერთხელ ხალხი რას ამბობს წყაროზე ეს იყო მთავარი ასე თქვა მანიშნებელი გარდა ამისა აი ის ხაზი რომელიც ანსამბლ ივერიას ახასიათებდა აი ასე თქვა პასუხი იმ მიმდინარე მოვლენებზე რაც მაშინ აქტუალური იყო ხშირად სატირული როგორც ასე ვთქვათ სიტყვიერი იუმორით ესე მუსიკალური იუმორისტული ეს გაგრძელდა იუმორინეს და ეს არც არის შემთხვევით იმიტომ რომ ერთი და იგივე ავტორი ყავს ამ შემთხვევაში ივერიის ვთქვათ მიუზიკლებს და სცენარებს და იუმორინესაც ეს არის ჯემალ ბაღაშვილი და აი ზუსტად მინდა ბატონ ჯემალზე მეთქვა რომ ბატონი ჯემალი არ დაგვავიწყდეს თქო იმიტომ რომ ბატონმა ჯემალმა დაიწყო ეს საქმე და მე ღირსეულად გააგრძელა არა ერთად ვაგრძელებთ ამ ყველაფერზე ის არის უსვლელი ავტორი და რეჟისორი რაც შეეხება მეორე ასე ვთქვათ მხარეს დაიწყო იუმორინა კიდევ ერთი ჩვენი პროექტის ასე ვთქვათ კვალ ეს იყო მღერიან და ხუმრობენ თეატრისა და კინოს მსახიობები სადაც რომელმაც 10 წელი მართლაც აი ტრიუმფალურად იარა და სადაც გამოჩნდა რომ საკუთრივ იუმორის აი სიტყვიერი იუმორის მიმართ ინტერესი კიდევ უფრო მეტად იზრდებოდა და აღმოცენდა ასე ვთქვათ შეიქმნა ჩვენთან ლომიში პაროდიის თეატრი და აი პაროდიის თეატრის ასე ვთქვათ ბაზაზე ფაქტობრივად დაიბადა იუმორინა რომელსაც თავდაპირველად 2000 წელს ასევე ერქვა ქართულ იუმორისტთა ნაკრები და სხვადასხვა ჟანრის აი წარმოიდგინეთ პირველ აფიშას რომ უყურებთ ქართულ კასტრადეცკია და მისგან მოყოლებული ასე ვთქვათ თელმა ასე ვთქვათ აი ამ დიდმა კოჰორტამ გაიარა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია თაობები არამხოლოდ იზრდებოდნენ მაყურებლის კუთხით, სამი თაობა როგორც წესი იდგა ხოლმე სცენაზე. და როგორც ჩვენ ვიზრდებოდით ბატონი კახის, ბატონი გივის გვერდით, დღეს უკვე აი ჩვენს კვალზე მავალი უკვე ახალგაზრდა მსახიობები არიან და ამ ხრივ ძალიან ველოდებით 15 და 16 თებერვალს, იმიტომ რომ ჯერთი აი მრავალი თვის განმავლობაში ვამზადებთ ამ საიუბილეო კონცერტს და ბევრი სიახლე ელოდება მაყურებელს, იმიტომ რომ ჯერთი ვიტყვი რომ 100-მდე მონაწილე ვიდგებით სცენაზე. უი 100. და მათ შორის აი სახეები რომელსაც ძალიან კარგად ისრობს მაყურებელი და იცის აი თქვა რაც უწერები, ისე ბევრი რომელიც პირველად გამოვა. ახლა მაგალითად პირველად იქნება ჩვენთან სცენაზე გიორგი გამონიას დებიუტი სწორედ იუმორინაში შედგა პროფესიული მაგრამ აი ჯიმი აბესაძე პირველად იქნება წელს იმის შემო გარდა იმისა სულთლად ნორჩი მაგრამ უნიჭიერესი იუმორისტები ეს არის ჭიათურის ხეროულთა და საზრიანთა კლუბის იუმორისტები ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები მოზარდები რომთა დებიუტი იქნება ჩვენს რუბრიკაში დებიუტანტი ბადრი ჩიხიაშვილის შესანიშნავი მომღერალი რომელიც პირველად იქნება ლუკა ჭანიშვილი და
გარდა ამისა, ახალი იუმორისტული სკეჩები ექნება ბიძინა მახარაძეს, მერაბ გეგეჭვოს, ჩვენს დუეტს რომა ქერქაძეს და დათო ბეკოშვილს, ჩვენი პაროდიის თეატრი, ქუჩის მუსიკოსები, დოდონა ნამორით, მოკლედ 100-მდე მონაწილეს მართლაც ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ სიახლესთან ერთად რა თქმა უნდა იქნება ეგრეთ წოდებული ოქროს ნომრები, ანუ ის ჰიტები ძირითადად ეს იქნება მუსიკალური. ძალიან უყვარს. ხო, ძირითადად იქნება ეს სიმღერები და მუსიკალური კომპოზიციები, რომელიც მაყურებელს უყვარს. რაც შეეხება, თქვა, სიტყვერი იუმორს ის ცხადია, ახალი იქნება, იმიტომ რომ მოგეხსენება საყვარელი სიმღერა შეიძლება 10 ჯერ და მეჯერაც მოისმინოს ადამიანი, მაგრამ ანეკდოტს ორჯერ ვერ მოისმენ, ამიტომ ამ ხრივ სიახლე იქნება და თანაც ხო, სიახლე მოხდა სხვაშორის წამყვანების მიმართულებითაც. იმიტომ რომ იქნება უწვრილ წამყვანთან ნინაკასთან ერთად ჯანო იზორია და იქნება ოთო პოლადაშვილი. ოთო და ჯულიანა ასევე ჩართული არიან თავიანთ შესანიშნავს, რა თქმა უნდა, მუსიკოვეთა დასთან ერთად. მოკლედ ბევრი სიახლე გვექნება, სხვაშორის რუბრიკა კიდევ ერთი, რომელიც შარშან დავამკვიდრეთ და ძალიან მოიწონა მაყურებელმა. მოგეხსენებათ, ახსენებ მე ღერიან და ხუმრობენ თეატრისა და კინოს ვარსკვლავები, რომელიც ჩვენი პროექტია ახლა და არის ეს ბოდიში მინდოდა მეკითხა ის ექიმებიც ხო იყვნენ და კი როგორ არა ხო და ექიმებმა ძალიან ბევრს აჯობეს მინდა გეტყვი. რა თქმა უნდა, ექიმები უნიჭერეს დამსახურებაა ამაში. ჩვენი დიდი მეგობრებიან, ისინი ამას დამოუკიდებლად აკეთებდნენ, მაგრამ გარკვეულ ინსპირაციად იქ სადაც ხადია ეს პროექტი და მოკლედ არის ღერიან და ხუმრობენ თეატრისა და კინოს თქვათ ვარსკვლავები, არის ცეკვავენ ვარსკვლავები, შესანიშნავი პროექტი იმედის და ჩვენ დავამკვიდრეთ რუბრიკა ღერიან და ცეკვავენ ვარსკვლავები. და აი ამ ხრივაც კი და ამ ხრივ რომ ეს უნივერსალები მოგვიმრავლდნენ თან ძალიან კარგი და წელს კიდევ უფრო გავაფართოვეთ მათი რაოდენობა, ნიკო ნანიტაშვილი, რომელიც შარშანაც იყო, წელსაც იქნება, ზურა მანჯავიძე რვანი არიან მოკლედ ყველას შეიძლება ვერ ჩამოთვლეს მოკლედ ბევრი არიან და მახვი ძალიან საინტერესოა და ერთსაც ვეთქვი მაყურებელს ვიცი რომ ბევრს საინტერესებს იმიტომ რომ დაემატა კონცერტები 16 საათიანი და ჯერ კიდევ არის თქვა ბილეთების შეძენის საშუალება ამას რატო ვეუბნები იმიტომ რომ ხშირად აინტერესებს გაგრძელდება თუ არა ანუ დღეს ორი კონცერტი იქნება კი ორი კონცერტი იქნება ერთმა ინტერესული და როდის ეს არის 15 და 16 თებერვალი 16 საათზე და მერე საღამოს 16 ისეთი პერიოდი ჩანს რომ შეიძლება დაამატოთ კიდეს არა მაგის ფამი და ვასკორი ვინაიდან ვერ ვახერხებ დამატებას რომ ამას ხშირად გვეკითხება მაყურებელი და ვისარგებლებ ეთერი და ვეთქვი რომ ვისაც იყო და იმიტომ ვიკითხე ვისაც სურვილი აქვს აი ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა რომ აი დღის კონცერტებზე რომელიც ზუსტად იგივე კონცერტი გახლავთ როგორც საღამოსი რომ იქ შეუძლიათ შეიძლება საიტზე ბილეთები დი მოკლედ ჩვენი მოლოდინი ძალიან დიდია და ყველაზე მეტად რა მახარებს გეტყვით კიდევ რაც არ უნდა აკეთო სცენაზე არტისტიკაც ხარ და დამერწმუნები აი კაპიკი ამის ფასი თუ არ არის მაყურებლის შემხედრე ინტერესი და უღრმესი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს რომელიც ამდენი ხანია ფეხდაფეხ მოყვება და არამხოლოდ ავსებს ფილარმონიის დარბაზს წლიდან წლამდე ეხლა ჩვენ სატელევიზიო სფეროს პროფესიონალები ვარ და ვიცით მნიშვნელობა ტელერეიტინგისა რომელიც ყველაზე პირუთვნელი და მართალი სოციოლოგიური გამოკითხვა მაყურებლის ხელშია პულტი მას როგორც სურს იქ გადართავს ეს ყურებას უნდა არა უამრავი საშუალება არა მხოლოდ ქართული არამედ უცხოური არ ერთვება მაშინ როცა იუმორინა არის ეს ხო და აი ჩვენ და საბედნიეროდ აი წელსაც რო იყო წლის ყველაზე მაღალ რეიტინგს აფიქსირებს იუმორინა და რა თქმა უნდა ძალიან ამაღელვებელია და ამის გამო რომ მართლაც დღე და ღამეს ვასწორებ და ჩვენ მოგზალებული ხელოვნებით შევეცდებით რომ 15 და 16 თებერვალს საკადრისად დავხვდეთ ჩვენს უსაყვარლეს მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის განსაკუთრებული მადლობა ბატონ ჯემალს და ყველას აბსოლუტურად გიასთან ერთად ვინც იღებს მონაწილეობას ამ შესანიშნავ ამ შესანიშნავ ღონისძიებაში და აი ამ კოლექტივის ჩამოყალიბებაში და მეორე ევოლუციაში და საერთოდ თაობებისთვის შეყვარებაში. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. წარმატება თქვენ კიდევ მრავალი 25 წელი ოფერებას მოგორე. თქვენ გითხრით რომ ანეკდოტს ერთხელ და ორჯერ ვერ მოყვებიო, მაგრამ ფაქტი ხო არის რომ 25 წელია თქვენი მოფიქრებული ხუმრობები თუ სკეჩები ცოცხლობს ხალხში და საზოგადოებაში და მართლაზე პირად იცის ხალხმა. ამაზე დიდი პასუხი რა უნდა იყოს იმაზე თუ რას ნიშნავს იუმორინა. და წარმატება და ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გიხარით. ამასობაში შევიცანოთ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და შემდგომ უკვე ქეთი ურიძესთან ერთად ვიმოგზავრებთ რადიოში. კი ბატონო. დროებით.